studiaში სტუმრებთან განვაგრძობთ გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები არიან ორგანიზაცია სოლიდარობა მშვიდობისთვის ხელმძღვანელი მერაბ ჩიქაშვილი და ამავე ორგანიზაციის წევრი მიხეილ ჟღენტი. Მოგესალმებით ბატონო მერაბ, მოგესალმებით ბატონო მიხეილ. პირველი შეკითხვით მინდა ბატონ მიხეილთან გადავიდე. Ესე იგი სულ რამდენიმე დღე არის თუ კი რა რაც კონსერვატიული მოძრაობა დაფუძნდა და უკვე თქვა განცხადებები განცხადებებზე ვრცელდება. Მე აი რა კონტექსტში მინდა გითხოთ, ესე იგი პარლამენტს მიმართ ეს ახლა შეკითხვით რომ თურმე ალტინფო რაღაცა ძალადობის წახალისებას ახდენს ევროპული ღირებულებების თურმე საზოგადოება შეგხვავს შეცდომაში. მთავარი სამიზნე აქ რა თქმა უნდა, ყველა ხვდებით, რომ არის ხალხი, საზოგადოება და განსაკუთრებით არის ახალგაზრდობა, რომლისაც თქვა ცნობიერებაზეც პირდაპირ მიდის ნადირობა ამ ტელეზონდერმედიებითაც, სოციალური ქსელებით და ყველა საშუალებით, სადაც კი მათ ხელი მიუწოდებათ. Რეალურად შედეგი უკვე ხედავთ, რაც არის, რომ აი ახალგაზრდების პრაქტიკულად გახლეჩვა მოხდა. Გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ კიდევ აი სააკაშვილის პერიოდიდან, როცა ეგრეთ წოდებული განათლების რეფორმა დაიწყო, ჯერ იქიდანვე ამოიღეს თაობები მიზანში და პრაქტიკულად ამის ნიშნებსაც ხედავთ, რომ საზოგადოება და განსაკუთრებით ახალგაზრდობა არის გახლეჩილი და ასე პრაქტიკულად აი თავგზა აბნეული და არეული არის ახალგაზრდები. მიზანი ამ ყველაფრის თქვენი აზრით რა არის, ან რა შეიძლება იყოს და რა იქნება შედეგი, თქვა თუ ესე გაგრძელდა წლების შემდეგ? კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დღეს პირველად მეძლევა შესაძლებლობა პირდაპირ ეთერის მეშვეობით გაგიზიაროთ ჩემი აზრები და ვისაუბრო ისეთ აქტუალურ თემაზე, როგორიც არის ორად გახლეჩილი საზოგადოება და ერთმანეთთან დაპირისპირებული ახალგაზრდები. Sanam ამაზე საუბარს დავიწყებდი მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მივულოთ თქვენი გუნდის წევრებს პოლიტიკური პარტიის ჩამოყალიბება, როგორც ვიცი, რამოდენიმე დღის წინ ოფიციალურად დარეგისტრირდა. მათ უმრავლესობას ვიცით, რომ თქვენი გადაცემებიდან რაც თავარია, ისინი განათლებული ახალგაზრდები არიან და იმედი მოგვს ბევრ სასიკეთო ნაბიჯს გადადგავენ ქვეყნის განვითარებისთვის. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ თემას, რომ დაუბრუნდე ორად გახლეჩილი საზოგადოება და ერთმანეთთან დაპირისპირებული ახალგაზრდები, ბუნებრივად დღეს აქცენტს გავაკეთებ ახალგაზრდებზე და ჩემს მეგობრებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ეს თაობა არის ერთმანეთთან დაპირისპირებული, რა თქმა უნდა, შემდეგი ვითარებები უნდა გამომდინარე. და ამის ანალიზი რომ გავაკეთო, აუცილებლად უნდა გავხსენო წინა ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდი. ჩემთვის პირადად მათი მმართველობის პერიოდი ჩემს გონებას ჩაიბეჭდა ისე როგორც ძალადობრივ რეჟიმად. გარდამტეხი ნაწილი, რაც ჩემ პროტესტში ითამაშა, იყო 2012 წლის ციხის კადრები. სხვათა შორის მახსოვს მიხეილ სააკაშვილის ბრიფინგი, სადაც მან ასე თქვა, აღიარა, რომ ეს იყო სისტემური დანაშაული. ამას თქვენი ეთერის მეშვეობით ხალხს კიდევ ერთხელ თუ ვაჩვენებთ, ძალიან კარგი იქნება. ანუ ამით რისი თქმა მინდა, მიუხედავთ იმისა, ემხრობი თუ არა რომელიმე პოლიტიკურ პარტიას, ყველა ვარიანტი ხდება ღირებულებათა და ინტერესთა არევა, რაც ქმნის ერთ დიდ ნაპრალს ქართულ საზოგადოებას შორის და იქნება პოლარიზებული საზოგადოება. ამ ნაპრალის ამოსვებას კი არავინ არ ფიქრობს, მოდი ამაზე შევთანხმდეთ. დიახ, აკ ამას იმიტომ საუბრობ, რომ ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ მხოლოდ ბიუჯეტის გაფლანგვაზე ან და უკანონო მშენებლობაზე, ჩვენ გვიწევს საუბარი ტერიტორიების დაკარგვაზე, რომელიც დღემდე ოკუპირებულია, ჩვენ გვიწევს საუბარი ერის გენოციდზე, ჩვენ გვიწევს საუბარი მორალურ და ფიზიკურ შეურაცხყოფაზე ადამიანებს და ჩვენ კარგად გვახსოვს თუ რა მდგომარეობაში იმყოფებოდნენ ციხეში ყველა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც რეპროდუქციულ ასაკში იყო. Სწორედ აქედან გამომდინარე ვადანაშაულებ მე პირადად დღევანდელ მთავრობას, რადგან ჩვენ ქვეყანაში ასე ვთქვათ, არის დაუჟელობის სინდრომი და რა ვითარება გვაქვს დღეს მიმდინარე მოვლენებს რო შევხედოთ, ისევ დამნაშავეები გვიკითხავენ მორალზე, მოგვიწოდებენ თუ როგორ მოვიქცეთ, რა გავაკეთოთ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩემთვის ის რა არის ბატონო ჯაბა გაუგებარი, თუ ხდება უარყოფ დადებითის იდენტიფიცირება მათი მხრიდან, რატომ არ ხდება მათი დანაშაულებების, მათი ცუდის იდენტიფიცირება? და ამასთან დაკავშირებით მახსენდება პატრიარქის უწმინდესი სიტყვები ამ მოვლენებთან დაკავშირებით. ესეთი სიტყვები თქვა, შეიძლება ზუსტი პერიფრაზი ვერ გავაკეთო, მაგრამ აზრი იყო შემდეგი, რომ შეცდომების აღიარების გარეშე მონანიება არ არსებობს. ანუ პირველ რიგში უნდა მოხდეს ამ შეცდომების აღიარება და შემდეგ ვეცადოთ ამ ნაპრალის ამოსვლა. კი ბატონო, საერთოდ აი
Am nișnelovania, roi, ahalgazar de biro, cat, sahat, sahanalisu, ca te bin, mim din are maulinips. Da, am zigan sa cu trebuie de agresie, ai marte bat holme, ma procat, cat, hedau, ai dundat cu ei sahit, erti ahalgazar ta, romulica, ai turme, ai es, verdava mușavit. Ai vihat zigan. Cargaven, tau samum ce. Ai, șirat, vizez gaulena. Șirat, am bobin, roi, ahalgazar tebs, ahal taubas, dau, istanem, saka, și ordeta storme, ci. Mohercta, ho, zaka, șuiz regimul gastum, reba, ei mi smere, ari, titkmi sa, ia, ticeli, ucă, gastum, sa, ma, didi drua, ho, am, bo, venut, am, uite, tauba, romasac, nu, ha, șele, pactis, doneze, ho, a, ca, ikit, haus, da, ici, sro, a, ca, zebi, hte, voda, mara, erti, roca, cod istorii, da, na, a, ca, internet, am, uite, hte, da, meuri, roca, șenim, dros, ho, robdi, șeg, nebul, a, sakši, da, toate emoții, urat, am, ho, da, perši, mașini de sazuga, doi, bași, ha, uite, acti, urat, ho, tu, en, ogor, picrop, tai, martla, cod, sazuga, doi, didi, ნაწილი რომელსაც შეიძლება არ ახსოვს რა გავია ეს და ეს მოგახსენებთ აუცილებლად მადლობა კარგი შეკითხვა რაც შეეხება ამ მოსაზრებას ჩემი აზრით მე არ ვეთანხმები იქიდან გამომდინარე რომ თითქოს თაობა მოდის რომელსაც ეს პერიოდი არ ახსოვს რადგან როგორც კი აღნიშნებს საუბრობ ჩემს მეგობრებზე და მეც ნაწილობრივ ამ თაობის წარმომადგენელი ვარ ყველა პასუხისგებლიანი ყველა აქტიური მოქალაქე ვინც მიმდინარე პროცესებს აკვირდება თუნდაც სამ სასამართლოებს თუნდაც მათ პროტესტებს თუ რა სურთ როგორ სურთ ამით თითაც მარტივია ჩემი აზრით გააკეთო ანალიზი თუ როგორი მართლობის პერიოდი იყო მათი ხელისუფლების პერიოდში და სამომავლოდ რა სურვილები აქვთ მათ გარკვეულწილად კიდევ ერთი სიტყვით მოკლედ შევეხები ამ ხელისუფლებას რომ ესეთი განცდა არ ვიცი ალბათ თქვენს დამეთანხმებით თითქოს ამ ხელი ეს ხელისუფლება ხელს უწყობს პროტესტული ელექტორატის შექმნას რომ მათი ცუდის ხარჯზე ასე თქვათ მათი ამომრჩეველი თავისკენ წამოვიდეს და მოიგოს მათი გულები რაც ძალიან ცუდია, რადგან ადამიანები, რომლებიც არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ ემხრობობენ, აი ემხრობიან უკაცრავად, მათ არ აქვთ შესაძლებლობა დააფიქსირონ აზრი და იზრუნონ თუნდაც თავიანთ მომავალზე. ახალგაზრდები ძირითადად ხედელობაში მყავს, რადგან ახალ მომავალი ხო ძირითადად ახალგაზრდებია. Ანუ ეს იგივეა, რაც მიშას ყოველთვის ჰქონდა ეს და ნაციონალურ მოძრაობას. Თუ მისიანი არ ახარ, მისი მტერი ხარ. მიხეილ სააკაშვილის დროს ბატონო ჯობა გახსოვთ. Ყველაზე სოფლიოში ერთ-ერთი ფაქტი და ყველაზე ნათელი მაგალითია რომ განსხვავებული აზრით ჰქონდა სისხლის სამართლის დამნაშავე თითლებოდი და თუ მისი მომხრე არ იყავი მისი აგენტი იყავი აი ხა მიხეილმა რაც გაიხსენა რა ხა ჩვენ ორგანიზაციაში სულ აპარაკობდა სულ გვაქხომი შეხება ამ თემაზე რომ აი რა ხო 22-23 წლის ბიჭები ჩვენთან არიან გოგონები ჩვენთან არის უფროს თაობაც ხო ჩვენ მშობლების თაობაც კადრების რომ კადრებს რომაც ყველაზე მეტად იმოქმედა მასზე სკოლის მოწაფეები იყვნენ და სხვა შორის სკოლის მოწაფეები გამოვიდნენ აქციაზე მე პირადად სხვათა შორის სწორედ მაკედან ვახსოვ მიშას იმიტომ რომ იმ ციხის კადრების წამებაში ჩვენ გვარდაგობის არასრულწლოვან ბავშვებს ზერო იყო საუბარი აი ესეთი რაღაც არის და ხა დღეს თუ მიხეილ ჟღენტი ესე ჯანსაღად აზროვნებს და დღეს თუ კიდე მისი მეგობრები ჩვენი ორგანიზაციის წევრები არა მარტო კაცო ხო შეიძლება კონსერვატორ მოძრაობაში ხარ რომელსაც ჩვენც ხო ერთმანეთს ხო თანამოაზრები ვართ ხო ჟურნალისტი ხართ მე მსახიობი ვარ თქვა ორგანიზაციის წევრი ვარ მიხეილ ბიზნეს თქვა ამ სფეროში სწავლობდა ანუ ჩვენ ხო შეიძლება ერთ მოსაზრებას ხო ვარჩევთ რა არის წეთელი და შევა პროპაგანდა სწორედ ეგ არის აი ხა თქვენ რითიც დაიწყეთ გადაცემა ეხა რასაც აპირებენ თუნდაც კონსერვატორ მოძრობას აი დაუშვათ დაფუძნდა დაუშვათ ანუ როგორ შეიძლება მათთვის ანუ საფრთხეს წარმოადგენს და იმიტო გებძვიან თორე რომელი რო არა სამთავრობოა აბა მითხარით ეხა შეიძლება ვიღაცას არ უხარია რომ თქვა მიხეილ ჟღენტი მერაბჭიქაშვილი კიდე ჩვენთან ვინც არიან ჩვენი მეგობრები და ასე შემდეგ წარმოადგენენ რაღაც სოლდორმო მშვიდობის მოძრაობას თორე სწორედ ამ პროტესტის გამო მოვიდა მიხეილი და კითხეთ იტყვის სწორედ ამ პროტესტმა გაერთიანა ეს ახალგაზრდები ჩვენთან თორე აი მე ვიცი და გავიარე და ვიცით ბატონო ჯაბა და კიდე არიან თქვენთან ვინც უფრო მეტად იციან ხო იგივე ეხა უკვე პარტიაში და გინდ აქ ორგანიზაციაში ხო თქვენ ხო გებრძვიან ზუსტად ისე როგორც ებრძვიან რიგში შესავალში თქვი და საინტერესო ის არის რომ აი ამ საჩივო არის ქვია თუ რა ქვია არის პარლამენტის მიმართ ეს ხა იქ არის ჟურნალისტური ეთიკის ქარტია და ისეთი ორგანიზაციები რომ სასაცილო პირდაპირ ხა ამაზე ალბათ სერიოზულად არც უნდა ვილაპარაკოთ მაგრამ თვითონ ფორმულირება რომ მიაქციეთ ყურადღება საქმიანობას და დაფინანსებას ესენი ხა რა ვიცი თქვი კიდევაც და სუსუ ვიმეორებ ამას რომ ევროებში და დოლარებში იღებენ ხელფასებს. ჩვეულებრივად აი ამ ორგანიზაციებში ეს არ მინდა ეხა ჩამოთვალო, იმიტომ რომ ბევრია ძალიან. აი ამ თქვა გრანტები ამ ორგანიზაციებში მომუშავე ადამიანები ლარჯი არც ერთი არ იღებს ხელფასს. ევროებში და დოლარებში აქვთ ხელფასები. და ესენი ლაპარაკობენ რომ ალტინფო საიდან ფინანსდება?
და გამოიძიეთ, იმიტომ რომ უნდა გადაუკეთოთ. ჯაბა, მათი იარაღი თავდასხმის არის ეს. მოდი რა გავიხსენოთ. Ჯერ კიდევ თუნ სხვა ტელევიზიებზე, სხვა და სხვა პარტიებზე, რუსეთი, რუსეთის მონახარ, რუსეთის აგენტი ხარ და უფუსიღებ რუსეთისგან. აი ხა ჩვენს შეიძლება საუბროთ ხოლმე უფიში. Ხანდახან აი ჩვენ საუბრობთ იმ დღეს, მიშა თუ გახსოვს რომ ყველაზე მეტად თუ ვინმე რეკლამას და პიარს უკეთებს და ახსენებს პუტინს და რუსეთს, არის ნაციონალური მოძრაობა და ეს ეგრეთ წოდებული ლიბერალური მთა. Აი მითხრა ფთა. Არ მითხარით, ანუ ჩვენ თუ გიხსენები ანტმოსულად, აი ხა მარტივად რომ დავსვა, ჩვენს გვაქვს ხედვა როგორ უნდა გარვითარდეს ეს ქვეყანა და როგორ არ უნდა ვიყოთ ვინმეს არც კოლონია, არც გუბერნია და არც მით უმეტეს ოცა სუვერენიტეტზე ლაპარაკი თორე. ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვლაპარაკოთ. ჩვენ ხო ვლაპარაკობთ ამაზე, ჩვენ ოფისში ვლაპარაკობთ, თქვენთანაც ვლაპარაკობთ, მეგობრებთანაც ვლაპარაკობთ, მაგრამ დაპირისპირებულია ეს თაობა. მისი მეგობრები, მისი ასაკის თაობა დაპირისპირებულია რის გამო? ამ ბინძური პროპაგანდის გამო. არა ხარ მიშისტი? მიუღებელი ხარ. საბაჟორის, აი იქ ნათქვამია, რომ ესე იგი ძალადობის ამახალისებლებიო და აი ძალადობა რა არის ლიბერალური გაგებით? აი ძალადობა არის, ვთქვათ, როცა გამოდიხა, აი თუნდაც აი ელემენტარული ხა შვილი, აი ბავშვი რო გაზარდო ქრისტიანული ფასეულობებით, აი ბავშვ რო უთხრა, რომ შენ ხარ მართმადებლური ქრისტიანული ცივილიზაციის ნაწილი და ვთქვათ ტრადიციულად შენც უნდა შექმნა, როცა გაიზრდები ტრადიციული ოჯახი, ელემენტარული რაღაც. თავს მოხვეული. ეს არის უკვე ძალადობა. ხოული რა. ამათი გაგებით. საინტერესო არის რა, რომ აი ამ ხალხმა, აი ევროებში და დოლარებში დაფინანსებულმა, სოროსის გრანტით დაფინანსებულმა, დატრენინგებულმა, ეგრეთ წოდებულმა NGO-ებმა შექმნეს ესეთი დღის წესრიგი, რომ ახალგაზრდების რაღაც ნაწილში სამწუხაროდ და ჩვენ რეალობას თვალი უნდა გავუსწოროთ, იმიტომ რომ ეს ფაქტია, ახალგაზრდების რაღაც ნაწილში ეროვნული იდეის სრული მარგინალიზაცია მოახდინეს. ანუ ახალგაზრდების რაღაც ნაწილში, ну, შეიძლება მცირე, მაგრამ ეს მცირე ნაწილიც არ არის, ხო, დასავიწყებელი და რაღაც ისა, მოსაშორებელი, ხო? თუნდაც მცირე ნაწილში შექმნეს ესეთი წარმოდგენები, რომ თუ ვიღაც არის ტრადიციული ახალგაზრდა და თქვა ეროვნულად მოაზროვნე, ის არის რაღაც. რა, მოდი, ასოცირდება სიბნელესთან, ეს ნელი და ჩამორჩენილი. Да, ну, ლიბერალობა არის განათლებულობა, ხო? აი თქვენ რამდენად გრძნობთ ამას, რომ დიახ. Да, вот раши хედავთ ამოსავალს. მოგახსენებთ, ჯერ იქიდან დავიწყოთ პირველ ლექსში, რომ საქართველო, კარგად ვიცით, ერთ-ერთი უძველესი ისტორიის მქონე ქვეყანაა, რომელსაც მოსდევს თავისი ღირებულებები, მოსდევს თავისი სარწმუნოება და თავისი ტრადიციები, ხომ მართალია? და ჩემი აზრით, ალბათ თქვენ ზამეთ ახმებით, მომავალი ქვეყნის, მომავალი ქვეყნის წარსულის გარეშე არ არსებობს. ამ პროპაგანდის იარაღად, რა თქმა უნდა, იყენებენ კარგად ნაცნობია გამოსავალი, რაც თავარი არის, რა თქმა უნდა, საზოგადოების ინფორმირებულობა, ხო? ინფორმირებულობა ეკისრება რა თქმა უნდა მედიას. მაგრამ დღეს რა ვითარებას გვაქვს მედიაში? კარგად გვახსოვს მათი ხელისუფლების პერიოდში იყო რუსთავი II, რომელიც დღეს შეანაცვლა მთავარ მარხმა. კარგად გვახსოვს პირველი არხი, რომელიც შეანაცვლა ტევე პირველმა. ასევე გვახსოვს იმედი, რომელიც შეანაცვლა ფორმულამ. სხვა მოუწყებლობები იმ პერიოდში უბრალოდ ვერ მოუწყებლობდნენ. მე ჩვენ გვახსოვს მაესტროში შეგდებული ასაფეთქებელი. დღეს რა თქმა უნდა განსხვავებული ვითარება, რა თქმა უნდა, ბევრად თავისუფალი გარემოა მედიაში, ჩემი აზრით ზედმეტათაც კი თავისუფალი გარემოა. თუ რას ჩადიან, როგორი ფორმებით ჩადიან, ამის დეტალებში ნამდვილად აღარ შევავ, მაგრამ ამასთან დაკავშირებით ჩვენი ორგანიზაცია უკვე მუშაობთ და უკვე ჩაეყარა საფუძველი, რომ შევაგროვოთ პეტიციები, ცოტა ხანში გამოვშთებით საინფორმაციო ველზე და ერთი ჩვენი წვლილი შევიტანოთ იმისკენ, რომ მთავრობას უბიძგოთ, რომ დაარეგულიროს გარკვეულწილად ამ მედიის, კანონი მედიასთან, კანონი მედიასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ანუ ეს არის. რავი, ახლა რომ უსმენ ამ სანაიას და გრიგოლიას და ტრაპაიძე და ამებს, აი სამ სიტყვაში 55-ს. დიახ, აი ზუსტად ამაზე მაქვს საუბარი, ცილისწამებაზე მაქვს საუბარი, ხალხს ისეთ რაღაცაში დებენ ბრალს, როგორც არის მაგალითად თანამონაწილეობა მკვლელობაში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ხშირად მსმენია მოსაზრება ახალგაზრდებიდან, უფროსებიდან, რომ აღარ სურთ მედიის ყურება, რადგან იქიდან მხოლოდ ისმის სიძულვილი და იქიდან ისმის მხოლოდ ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური ტერორი მიმდინარეობს ქართულ საზოგადოებაში. აი რაც შეეხება ეხა მიხელმა ახსენა პეტიციასთან დაკავშირებით, მეც არაერთხელ გავაჟღერე თქვენთან ეთერში, რომ ძალიან მარტივი რაღაცაა. რა არის ყურება ბატონო ჯობა, როგორ არის? ერთის ხრივ ჩვენ ვართ და გვინდა ევროპა და რაზეა ლაპარაკი, რაღაც მთავარი ღირებულებები რაც არის კანონის უზენაესობა ასე შემდეგ, ამას ვაჟღერებ და მეორეა, ჩვენ ხელი გვაქვს მოწერილი საქართველოს ხელი აქვს მოწერილი ასოცირების ხელშეკრულებაზე, სადაც სხვა იმ პუნქტებთან ერთად ევროკავშირში ბაზარზე შესვლათ დაკავშირებით ნათლად წერია, რომ გააუმჯობესეთ მედია გარემო და მოდი ჩვენ სტანდარტებთან. ეს პირდაპირ წერია.
Amas unda ra gadakhedva kanonis, sadats agar ikneba ase tavkhedoba da agvirakhsiloba, ginsilisan tsersulat akavshirebi da mivikhot adaptirebuli kanoni. Ეს არის მთავარი ყველაზე, იმიტომ რომ დღეს ეს ყველას აწყობს. რიგით ერთ ჩოვლობრივ ჟურნალისტს, ბატონ ჯაბასაც, თქვენ თანამშრომლებსაც, პოლიტიკოსსაც, ბიზნესმენსაც, რიგით მოქალაქესაც რომ დაცული იქნება რომ ყველაზე მთავარი რომ ჩვენ რომ ველოდებით რომ მე დაცული ვიყო სახელმწიფოსგან, თვითონ სახელმწიფო და ხელისუფლების წარმომადგენლები არ არიან დაცული, რასაც მაგას როგორც მათ ექცევიან. ეკლესია დაცულია სილისამებისგან? არ არის დაცული. რიგით მოქალაქეები დაცულები არიან? არ არიან. პროფესიები დაცულია? არაფერი არ არის დაცული. ვიღაცას მედიას უმეშასაც აქვს უზარმაზარი შემოსავალი. Garda amisa, aks uzarmazari gavlenebi, sheuzliat ro pirdapir daksamon, tsili, tsili da amashi pasuks arageben da. Moviqvanot magalitebi ra, magalitad ogora Germaniashi, magalitad gamomsemos Spiegels, tselitsatshi 40000-amde satshi uari shezdis, romlis umetesobatsats ixdis, rigiti mokhalakebisgan. Gadats zainteresso, baton vera varis is. Kanoni avaldebuli. Germaniashi kha Spiegeli da gasagebia evropul mediebshi es ari moetsrigebuli, magram ai იგივე რაღაცა რო საქართველოსი სცადოს თქვა ხელისუფლებამ, იგივე ევროპა აყვირდება, რომ აი ეს მოწესრიგების პროცესი კი არ არის. ეს არის ჩვეულებრივი კრიტიკული მედიის დევნა. ეს ხო იცი რომელი ნაწილი ევროპაა? აი მოდი თქვა პირდაპირ, ანუ ლობისტები და ეს ადამიანი რომელიც როგორც კი შენ პრინციპულად დადგები იმ პოზიციაზე, ეთქვი რა მარტივია. ევროპელებთან იმის თქმა რომ რაც შენ ქვეყანაში არ ხდება, იმას რატომ მეუბნები შენ ქვეყანაში გავაკეთო? Ძალიან მარტივია. შეხო ასოციირების ხელში ხელი მოაწერე. შეხო ვადებულება აიღე. შო ვადებულება რისკო გაღებული რომ კანონი შეოსო თორე კულტურო ერი ვართ, კულტურა არ ვიცით რა არის, სტუმართმოყვარეობა არ ვიცით რა არის, ისტორია არ ვიცით რა არის თუ რა. შო ვადებულება აიღეთ იმაზე რომ როცა ევროკავშირთან ასოციირების ხელში ხელს აწერდა, მეც ვამბობ ამას. თუ რამე ევროპიდან მინდა და თუ რამე ევროპის ღირებულება მოწესრიგება, ეს არის კანონი და კანონის უზენაესობა. მე სხვა არაფერი დანარჩენი ყველაფერი მომწონს. როგორც ისტორიას უყურებ, როგორც ხელოვნებას უყურებ, მათ მოწესრიგებულ ხალხს, მაგრამ მიყვარს ჩემი და ჩემ ქვეყანაში მინდა ეს ყველაფერი იყოს. ხო ხდებით რა არის? მარტივია. ჩვენ საუბრობთ კანონის აღსრულებაზე და თუ კანონი არ აგაკ და თუ თავიდანვე კონსტიტუციაში გიწერია რომ მაინც და მაინც ნატო არის შენი გადამრჩენელი. ეს ხო უკვე არის თავიდანვე ბნელოთახში ხო ვართ? ხო გავიგეთ 30 წელს გამავლობაში რაღაც არ ხდება და მე რას ვავიც ეკითხვას? Ma liberalebis ertitskhro qitkho ari demokratia ra arios archevanis tavisupleba. Tkuen khedavt archevanis tavisuplebas imashe rom geunebia ro ertad-erti ari NATO. Ertertsk ki ar geunebian. Ar ikrem NATO, ikrem neutraliteti, ikrem dialogi da saertot ar minda aravisan da sva garantiebi avigo. Ara isini geunebian, es ari ertad-erti da. Qolaze meta tkho vitsit rom qolaze didi tavisuplebis anu sakharebiseulia ro upalma თვითონ უფალმა მისცა მარხვის დროს მოქცა უფლება არჩევანის. რაც გინდა აირჩიე, ბევრი გაქვს საშუალება შენ დაარღვიო, მიიღო თუ არ მიიღო ესა თუ ის საკვები და შენ არჩევანის უფლებას მე რატომ მართმევ? თან იმის სახელით რომ ევროპული გისაგან. ამ როცა პრინციპულად დავდგებით, ვერც ევროპელები გეტყვიან იმას, რაზეც თვითონ გეუნებიან ამაში მომბაძეო. გესმით რაშია საქმეთორე? სხვა რაში უნდა მიბაძო? ან სხვა რატომ აქ მოსახდელი მე ბოდიშიან მიხეილ ჟღენს? ჩვენ ერთმანეთთან რატომ უნდა ვიყოთ ესე დაძაბულები? ამაზე დღეს ხო თემა ეს არის არა? ეგაც უხებს მიხეილ ჟღენს ზუსტად რომ თავისივე ტოლ, თავისივე მეგობრებთან რაღაც გაუაზრებელ უფსკულის წინაშე ვდგავართ და იმის მაგრამ ერთმანეთს ხელი მოვკიდო და თუნდაც უთხრათ მოდი გავიაზ, იქნებ ვცდები, იქნებ მიხეილ ჟღენტი ცდება დღეს და ჯაბამ დაუსვას, ბატონმა ჯაბამ დაუსვას კითხვა. ხო აქ უფლება ყველამ გაიგოს, გაიცნონ, გაგვიცნონ რას ვამბობ თუ არ ვამბობ. და არ ამ დროს არა, შენ გეუნებია რომ პირდაპირ იმ სტანდარტებს დამნაშავე სააკაშვილის ამორალური კაცის, უზნეო კაცის წესით ცხოვრობ დღესაც. აი ეს არის ძალიან მიჭირს ამის თქმა. დამნაშავე პრეზიდენტის, ყოფილი პრეზიდენტი, რომელსაც სხვაპატიმრებისგან გაარჩევს მარტო ის, რომ ის არის ყოფილი პრეზიდენტი. და ეხლა მითხარით, ნუ 15 წლის როცა იყო და ის კადრები ნახა, რა გინახა ამას ამოუღო კიდე თავიდან, რომ არა ეგ არ ყოფილა? ეს ხო უნდა მიშა სააკაშვილს, როგორც თქვენა თქვით. ვაიმე დავკარგე ორი, ეხლა დაინახავს დარწმუნებულებას ლიბერალური და დაინახავს ეხლა დღეს მიხეილ ჟღენს, ხვალ ჩვენ მეგობართ თათიას, ხვალ ვიღასას დაინახავს ეს ახალ მოსულს. პირდაპირ მიზან მიმართულად დაიწყებს კამპანიას, რომ რუსეთის აგენტები ხართ. ანუ ხო გესმით, ეს შეიძლება? ეს სადმე წერია რომელიმე ქვეყანაში? და დავამთავრებ, ინკვიზიციის სასამართლოს დროს ეს საშინელი დრო მომაქვს, ხა მეხსიერებიდან ვახსენებ ხალხს. ინკვიზიციური სასამართლოს დროს მტკიცებულება
იყო მნიშვნელოვანი, თუ კაცს მტკიცებულებები ჰქონდა, ათავისუფლებდნენ ხალხო. Და სააკაშვილი, კაცს 7 მუხლი დამნაშავეა. Კიდე 8 და 9 რომ მოუნახო, დამნაშავე იქნება და კაცი გვეუბნება რომ გამიშვითო, ეხლა მე რეგიონის ლიდერი ვარო, გამიშვითო, მე ცოტა დრო მაქვსო და გამიშვით ციხიდანო და ეს კაცი ამორალური კაცი. იქნება გვიკითხავს ზნეობას და იქნება და მე მასზე მეტად ვიცი ევროპა რა არის და იქნება და მიხეილმა იცის მასზე მეტად რა არის, ბატონო ჯაბა თქვენ იცით, თქვენმა სამყონემა იციან და საერთოდ ჩვენს ხო შეიძლება რაღაცა ვიცოდეთ რა. მაგისგან განსხვავებით ჩოტა რუსთაველი არ შემეშლება თუ დავიწყებ რომელიმე ნაწყვეტის საკითხოს. დარწმუნებული ვარ. კი ბატონო. ბატონო მიხეილ, ბატონო მერაბმა თქვა რომ თუ საზოგადოება დადგება მტკიცედ, მაგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვთქვათ თავი დასავლეთის გავლენებზე იყოს საუბარი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს ჩვენ პრაქტიკულად ვართ ამ რეალობაში, რომ ბატონმა მერაბმა ბრძანა, რომ აი როგორ არის თქვათ გერმანიაში, იქ მაგალითად პრესა, ზოგადად მედია, მედიის საქმიანობა როგორ არის კანონმდებლობით მოწესრიგებული, თქვათ იქ რაღაცა როგორ არის ცილის წამებაზე, თქვათ ვიღაცა მითუმეტეს თუ ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ხდება. ჩვენ შემთხვევაში არის აბსოლუტურად თავდაყირა დაყენებული და თქვათ ვისაც ნებისმიერ თქვათ ვინც მიკროფონს დაიკავებს ხელში არის ყველა ჟურნალისტი და არცერთ მის სიტყვაზე ის პასუხს არ აგებს. ხო, ბატონო, რაზეც ვისაუბრე? მე ზუსტად მაგას გავუსვი ხაზი, რომ აქ რო ისეთივე პროცესი წავიდეს ხელისუფლების მხრიდან მაგის მოწესრიგების შესაბამის საკანონმდებლო ბაზის მომზადების, მე დარწმუნებული ვარ, რომ იგივე დემოკრატიული დასავლეთი აყვირდება და გვეთყვის, რომ ზუსტად იგივე ორმაგი სტანდარტით, რომ ეს არ არის დემოკრატიზაციის პროცესი, არამედ პირი იქით აქ კრიტიკული მედია იდევნება. ამის მაგალითები გვაქვს ახლა ჩვენ, რომ თქვა საფრანგეთის პრეზიდენტი დაიჭირეს სარკოზი, მას სამართლიანად დაიჭირეს, მაგრამ როდესაც ჩვენ დღეს დაიჭირეთ ჩვენი ყოფილი პრეზიდენტი, რომელსაც 10 ჯერ და რა ვიცი სარგონზიდან შედარება ანუზომლად მძიმე დანაშაულები აქვს, აქ კვლელობებზეა საუბარი ჩადენილი, ხო გვეუბნებიან, რომ ეს არის პოლარიზაცია და რაღაცა თქვა შეიძლება ეხა პრეზიდენტების დონეზე არა, მაგრამ ევროპარლამენტარების და რაღაცა დეპარტამენტების ხელმძღვანელების დონეზე გვეუბნებიან, რომ ქართულ დემოკრატიას ამით ძირი გამოეთხარა, ხო? როგორ ფიქრობთ? აი ამ მონურმორჩილებას დასავლეთის, აი ამ კოლონიალიზმს როგორ შეიძლება თქვენი აზრით ქვეყანამ თავი დააღწიოს? და ხო აქტიობა ისევ. კი ბატონ. როგორ აღნიშნე საქართველოს ერთ-ერთი უძველესი ისტორიის მქონე ქვეყანაა და ჩემი აზრით და როგორც ისტორია გავიხსენოთ, ფეურად დიდი გამოწვევების წინაშე მდგარა ჩვენი ქვეყანა, მაგრამ სწორედ რა ღირებულებებსაც ებრძვიან და რა ტრადიციებს და რომელ რელიგიასაც ებრძვიან, იმის ხარჯზე მოვედით, ხო, ჩვენ დღეს აქ სადაც დღეს ვართ. მაქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი არ უნდა დავკარგოთ, რა თქმა უნდა, არც დავკარგავთ და შევინარჩუნებთ ამ ყველაფერს. ეგ არის უბრალოდ ორმაგი სტანდარტები, რაც შვებიან, რომ თავიანთი იდეებს გვთავაზობენ ისე, როგორც დემოკრატიის სახელით, ხო? დემოკრატიის და თავისუფლების სახელით. რა თქმა უნდა, არავის ზეგავლენის ქვეშ სასიკეთო არ არის მომავალ ქვეყნისთვის და ქვეყანაში მყოფი ხალხისთვის, განვითარებისთვის. აქედან კი შეიძლება ვიღებდეთ ევროპული დემოკრატიიდან რაღაც მაგალითებს, მაგრამ უპირველეს ყოველთვის უნდა იყოს სახელმწიფოებრივი ღირებულებები. ჩვენ ქვეყანაში და საზოგადოებაში არის ძალიან დაბალი სახელმწიფოებრივი აზროვნება, რასაც ჩემი აზრით უკვე იდგმევა ნაბიჯები, რომ ჩაიყაროს საფუძველი და წამოისწევა. დიახ, პრიორიტეტი ოც უნდა იყოს სახელმწიფოდან გამომდინარე არსებული ქვეყანა და ქვეყნის მოქალაქე და აი სწორედ ეხა დასასრულისკენ ვიტყოდი, რომ თუ აქტიური მოქალაქის თან აი ამბობ დროს მართლა, ხო, ანუ რატო ხდება მაგალითად, რატო ებძვიან, რატო უნდა ებძოლო კონსერვატორები, იმიტომ რომ როგორც კი ნახეს, რომ სადღაც რამოდენიმე ადამიანი, ვისაც კონსერვატიული ხედვა აქვს, საკმაოდ განათლებულებიც არიან. სხვებიც არიან, კაცო, ვიღაცები არჩან, ვიღაცება შეიძლება პირდაპირ არ მოვიდნენ არ გითხარ, მაგრამ მომხრეები ხო გაჩნდებიან. ასე ხო აზროვნებს ვიღაცა არა? მაშინო იწખებს ეს ლიბერალური მთა გამოჩენას. მაგალითი მაგსენდება რა, ანუ ეშმაკი როდის ჩდება ადამიანთან? ანუ ცოდებს რო ჩადის და ის რო არ იმასთან არ მიდის, კაცო, ეშმაკი. როგორც კი ადამიანი მონანიებას იწખებს და მარხვაზე დაიწખებს, დათხოვას ბძოლა მაშინ ეწખებს, რომ ეშმაკი მაშინ აქტიურდება. იმიტომ რომ მანამდე ის მაგისი იყო და როგორც კი ხედავს ეშმაკი, რომ უი ეს უკვე ღმერთისკენ მიდის და სული წრთობას იწખებს და ფიზიკურ მერ ტანჯებს აყენებს. ზუსტად იგივე მოდელია და რაიმე გვიკვირს ჩვენ, რომ ყველა იდეოლოგია მთავარზე ასეზე არა დაფუძნებული. დააკვირდით რა, ლიბერალებსაც თავისი ტიპიკონი აქვთ. სადაც ნახავენ რომ ესეთი მტერი გაჩნდება უკვე მათი, ანუ მათთვის ბაცილა, არა და თვითონ ბაცილები, შეგებრძოლებიან და ხო უნდა ებრძოლო, კაცო. ამერიკის შეერთებული შტატების ებრძოდა ამას, ევროპას ებრძოდა ამას, ყველამ გადაიარა ეს და დღესაც შეიძლება სადღაც იყოს და ხა ჩვენ როგორ ვერ უნდა გავუძლოთ ამას, ხო?
ჩვენ ხო უნდა ვიცოდეთ ზუსტად ყველაზე მეტად რა არის ჩვენი ღირებულება და ხო შეიძლება ეს დავიცოთ. ამის უფლება გვაქვს თუ არა? ყველა ლიბერალს მინდა ვკითხო რომ მეც მაქვს რაღაც საკითხული, ჩვენც გვაქვს რაღაც საკითხული, ნანახევად. გვაქვს თუ არა უფლება რომ თქვა რომ დავიცვა საკუთარი ეკლესია, საკუთარი ქვეყანა. შენ რო უცხოეთში, მე რო გერმანიაში გავიფიქრო და ნაგავი გადავაგდო. ხო მაჯარიმებთ პირდაპირ და ვიდრე კანონი და მაჯარიმებს იქაური მოქალაქე მეტყვის გამაჩერებს მოხუცი ქალ და მეტყვის რა საკეთებ არ გცხვენიაო და თუ იმ ქვეყანაში ეს ასეა მეც მინდა რომ ჩემ ქვეყანაში ასე იყოს მეც მინდა რომ ჩემი ქვეყნის მოქალაქეებს აი მიშამ ვიხელმა რაც ახსენა სახელმწიფოებრივი თვით შეგნება ყველაფერშია პატრიოტიზმი არა მარტო ვიყვირო თუ რა და ვაი პატრიოტიზმი სწორედ ისაც არის ბუნებას რომ უფრთხილდები შენ ქვეყანას შენობას რომ უფრთხილდები რომ იცი რას ნიშნავს ეს და ტერიტორია არ არის მარტო საზღურები ტერიტორია არის ადამიანები სადაც ერთმანეთს უნდა გავიაზროთ ერთმანეთის მოვისმინოთ და მიუღებლობა არის ყველაზე ცუდი რამე და თვითონ თან ამბობე რომ აი მე ესეთი ვარ და მიმიღე თან მეუნებიან მიმიღე და თან მეუნებიან შენ განსხვავებული ვარო ვერ უხდები ამას თან მეუნება რომ შენნაირი ვარ მაგალითად განსხვავებული ორიენტაცია შენ მე განსხვავებული ვარ თანგეორება მიმიღე თუ განსხვავებული ხარ როგორ მიგიღო არა და ვინ გერჩის ვინ გითხრა რამე ხარ ხო ხდები ანუ არევა ხდება აი ჩვენი გადაცემის სათაურიაც არის იმდენი პროპაგანდა ისეთი პროპაგანდა მიდის რომ გაუცნობიერებელი ახალგაზრდა ბუნებრივია მოექცევა ამაში რომ დღეს ისაც ეკონომიური სიტუაცია როგორია ხო მთელი ჩვენი თაობა გაჯეტებთან ზის მობილურებთან ზის ჩვენი შვილები შვილიშვილები და ასე შემდეგ და ძნელია დღეს ხალხს სოფლიოს უჭირს ამის გადალახვა და ამერიკის შეერთებულ და გერმანიას და ნახეთ გაათლების სისტემები როგორ ჩამოინაცვლა სკანდინავიიდან და ასე შემდეგ უკან უკან აბიძოთ ყველა ფიქრობს ამას და ჩვენ არ ფიქრობთ ჩვენ არა ბატონო ჯაბა ჩვენ დღეს აზონავი ბძოლოთ იცი რომ რავა სააკაშვილი მართლა არის თუ არა დამნაშავე სააკაშვილმა ფანჯარა უნდა გაახოს თუ არა და ამ დროს ქვეყანა იღუპება არ მინდა ეს დაპირისპირება ბატონო ჯაბა არ მინდა ამ ორგანიზაციაში იმიტომ შევიკრიბეთ რომ მინდა რომ რაღაცა შევძლებთ რაღაცა გავაკეთოთ ორი არ მინდა ყველა შეგვიძლია წასვლა დამიჯერეთ ყველა ჩვენ წევრ შეუძლია წავიდეს ქვეყანაში და დარჩეს მე არ დავრჩი ორჯერ ვთავაზობდნენ და დღესაც ნახევარი ჩემი ოჯახი გერმანიაში ცხოვრობს, მაგრამ ხო შეიძლება ჩვენც თქვათ რაღაცა, თქვენც მოგისმინოთ, ხო შეიძლება ბიჭები ვინც გვიხებენ, გვისმენენ, მეც მაინტერესებს ჩვენი არ არის ეს ქვეყანა? საერთო რა გვაქვს ჩვენ? გინდ ლიბერალს, გინდ იმას, რა გვაქვს საერთო? სამშობლო არ გვაქვს საერთო? ენა არა გვაქვს საერთო? რწმენა არა გვაქვს საერთო? პატივს არ წემოსებს საერთო ხო გვაქვს არა? რატო შეიძლება ესე შევიზიზღოთ ერთმანეთს? რატო უნდა ნერვიულობდეს ნებისმიერ ისეთ ახალგაზრდა რომ გამოუჩნდე ეხა მე თქვენ ის აოცნებისტი ხარ გამოსე მე თქვენ მის რამ სიმახინჯია ეს თავისუფალი აზროვნება რას ნიშნავს არ აქვს ამ ადამიანს უფლება თავის პროტესტი გამოხატოს ყველა გაკრიფა აოცნების ყველაზე დანაშაული რაც არის რაც მიხეილმა ახსენა გაკრიფა საერთოდ არ არსებობს რაღაც ძალები მესამე ძალას არ აძლევს საშუალებას ნებისმიერ ძალებს არ აძლევს საშუალებას რომ განვითარდეს ეს არის კიდე ერთი დანაშაული გარდა იმისა რაც კოჰაბიტაციით გააკეთა. არ აძლევს საშუალებას, მოგცე საშუალება ვილაპარაკოთ იქნება და რა ვთქვა ისეთი. თუ არ და მოვისმენ, ყოვსუ ვისმენთ, ყველასას ვისმენთ. ჩვენთან ორგანიზაციაში მოდი ლექციებს გვიტარებენ, ცნობილი, ძალიან კარგი ადამიანები, ლექტორები, მეცნიერები, ფილოსოფოსები. ვისმენთ, რაც არ ვიცით, კითხვებს ვსვავთ. იქნება და მართლა მე დაუშვი შეცდომა სადღაც ბატონო ჯაბა. მე ხო არ ამბობ ესა დაისავარ. მე მინდა ჩემ პროფესიაში ვიყო, არ მინდა ვილაპარაკო ამ თემებზე. რაც ვიცი იმაზე მინდა ვილაპარაკო. მომიწია ამის გაკეთება. კი ბატონო, და ბოლოს სანამ დავასრულებდეთ, ბატონო მიხეილ ისევ მინდა რომ დაუბრუნდეთ მოკლედ თქვენ საეთერო დრო სამწუხაროდ ბევრი არ გვაქვს. რო ესე გამოსავალი რაშია, რო აი ეს გახლეჩილი საზოგადოება და ახალგაზრდობა გახლეჩვის შედეგად რა კრიზისიც არის დღეს ქვეყანაში გამოწვეული, აი რაღაცა პროცესი დაიწყოს ამ მდგომარეობიდან გამოსვლის. ერთ-ერთი პროპაგანდას თუ დაუბრუნდეთ, მათი პროპაგანდა როგორია, რომ ერთ დროს რეფორმატორები, დღეს დამნაშავეები, უნდათ თავი წარმოგვიჩინონ ისე, როგორც გმირებს. ანუ რა სიტუაცია გვაქვს ქვეყანაში? ერთნი ყოველთვის ეროვნულობის სახელით ჩადიან გარკვეულ სისულელეებს და მეორენი ყოველთვის გვევლინებია როგორც ანტიეროვნულები და ჩადიან რაღაც გმირობებს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აღმოფხვრა და ეს დაპირისპირება და ეს უფსკრული რომ ამოვასოთ, აუცილებელია ვისაუ დაჯდომა საუბარი შეცდომების აღიარება, როგორც უკვე ნიშნე ზევით. ამ შეცდომებს აღიარების მერე საჭიროა განათლებული კადრები, ხალხის სწორად ინფორმირებულობა და ამ განათლებული და კვალიფიციური კადრების მერე ვფიქრობ შესაძლებელი იქნება, რომ აღმოიფხვრას რაღაც ნაწილობრივ ეს პრობლემა და ყველამ შეძლოს განვითარება თავის ქვეყანაში და თავის
თავისი თუნდაც პროფესიის განხრით პერსპექტივა დაინახოს. პერსპექტივა დაინახოს და თავის ქვეყანაში შეძლოს რაღაც თავისი საქმის თუ პროფესიით თავის ქვეყანა წინ წაწიოს. კეთილსინდისიერი კადრები არის მნიშვნელოვანი ძალიან, რაც მიხემ ყველა საქმეში და ყველგან. კეთილსინდისიერი გამოცდილება პროფესიონალი, როცა ხარ ადამიანი, არ დაუშვებს შეცდომას. განათლებული კაცი არ ჩაიდეს იმ სიბოროტეს და იმ საშინელებას, რასაც არიხომე ლაპარაკი და უვიცი, რომელსაც თავი გონია კიტრი და რომელსაც ეხა დედამისი ამბობს, რომ მაკედონელიაო, ნუ ხა წარმოგიდგენიათ ეხა რა დღეში ხავთ ეს კაცი რომ მაკედონელიაო და ხა მაკედონელი როგორ არის, მაკედონელმა მთელი მსოფლიო დაიპყრო, მთელი მსოფლიო თავისი ქვეყნის სასიკეთო და ხალხის და ამან საკუთარი ტერიტორია ხალხი დაიპყრო და 22% ტერიტორია დაკარგა და ქალბატონო გიული, თქვენი ცით ისტორია კარგად? მაკედონელია მიხეილ სააკაშვილი? მიხეილ სააკაშვილი სისხლიანი ჯოკერი, რომელსაც ძალიან კარგი სახელი ჰქვია და სამწუხაროდ ამ კომიკოსმა კაცმა სიცხლის კალოები დააყენა და დღეს მე მინდა რომ ეს კაცი გასამართლეს კანონის სრული დაცვით და არავითარი სხვა რაღაცებით, რომ მე ჩვენ გვინდა და ან მიხეილს უნდა ეხა და ბატონ ჯაბას. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, მიხეილ. მადლობა თქვენ. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ამისრულდება, მე შეგახსენებთ, რომ გადაცემის სტუმრები იყვნენ ორგანიზაცია მოძრაობა სოლიდარობა მშვიდობის ხელმძღვანელი მერაბ ჩიკაშვილი და ამავე ორგანიზაციის წევრი მიხეილ ჟღენტი. ჩვენ მალე დაუბრუნდებით სხვა სტუმრებს.